ყველა მოგესალმებით, მეგობრებო, ეს არის ვიდეო, რომლის ჩაწერაც მინდა 2 წელია უკვე. სათავიდან ალბათ უკვე მიხვდით. როგორ დაიბადა ევა, ანუ ჩემი მშობიარობის ისტორია, მინდა მოგიყვეთ. არ ვიცი რატომ აქამდე ვერ გავაკეთეს. ალბათ იმიტომ, რომ ჩემთვის ძალიან სენსიტიური თემა იყო და არის. მიუხედავად იმისა, რომ მე ვარ ზუსტად ის ბლოგერი, რომელიც ყველაფერს აზიარებს, არის რაღაცებიც ძალიან ჩემია და ესეც აი ამ რაღაც ძალიან ჩემიას კატეგორიაშია. ახლა შევეცდები, რომ მოგიყვეთ მაქსიმალურად ზუსტად, თუმცა შემართავ გითხრათ, ბევრი რაღაცა აღარ მახსოვს. ამიტომ არის კარგი, რომ მომაშინე მოყვეს, ანამ ეს ყველაფერი ცოცხალია. მოდით დავიწყოთ. ვიწყებ ასე ვთქვათ, წინათქმით, იმიტომ რომ შეგექმნა სურათი, ეს ყველაფერი ხდებოდა გაქანებული პანდემიის დროს. როცა იყო კომენდანტის საათი, როცა სამშობიაროში, ანუ მშობიარობაზე არავის არ ასწრებდნენ, პარტნიორული მშობიარობა გაჩერებული იყო საერთოდ. და კიდე ის პერიოდი იყო, როცა მაღაზიები იყო დაკეტილი, ანუ ბავშვისთვის თანდაცმელი ნაყიდი თუ არ ჰქონდა 3-4 თვით ადრე, არაფერი არ იშოვებოდა. მე 28 კვირაზე დაბარებული ვიყავი ექიმთან, ეს იყო 13 მაისი. და როცა მივედი, ბატონ პაატა მახარაშვილთან, იმიტომ რომ ანდრია გავაჩინე პაატასთან და ძალიან დათებითად მახსოვდა მთელი ეს პროცესი, მისი ჩართულობა, თვითონ ის როგორც ექიმი, როგორც პიროვნება. და ახლა როცა ამჯერად მივედი, უკვე მივედი კონსულტაციაზე მშობიარობის წინა, ანუ მე გაგუას კლინიკაში არ ვიყავი აღრიცხვაზე მშობიარობის დროს, იმ მიზეზის გამო, რომ ჩემგან არის ძალიან შორს, მე ვცხოვრობ მოსკოვის გამზირზე და ფაქტიურად ქალაქის მეორე ბოლოში არის, ამიტომ აქვე ევექსის კლინიკაში ვიყავი და საშინელება იყო, მინდა ეგეც თქვა აქვე. ანუ შეხვდა ექიმი, რომელიც უბრალოდ, მე ან გინეკოლოგი, რომელიც უბრალოდ არ მაძლევდა იმ საბუთებს, რაც ჭირდებოდა, მხოლოდ იმიტომ, რომ ევექსის კლინიკაში არ უნდა გამეჩი, გაიგო რომ არ ვაჩენდი ბავშვს. Ну, наоборот, верзамо იგენი თუ ესეთი რამე შეხვდა, თან მე გინეკოლოგის აი ამ განყოფილების უფროსი იყო ეს ადამიანი. ეხა არ ვიცი. რა ის არის თუ არა, შეიძლება თუ არა რამე, მაგრამ მოგეთ ძალიან გამოუცა ამ ამბო. და ძალიან ესეთი თვითონ პერიოდში ცოტა დავდიოდი. პირველი კონსულტაცია დიდებული იყო და შემდეგებზე უკვე რაღაცებმა იჩინა თავი, რასაც არ უნდა ეჩინა თავი, რაც არ უნდა ყოფილიყო საერთოდ. ხო, და მოგეთ მივედი პატასთან კონსულტაციაზე და შეგრძნება გამიჩნდა, რომ ეს იყო აბსოლუტურად შეცვლილი ადამიანი. ანუ თუ კი მაშინ იყო ძალიან ყურადღებიანი და ეს იყო თითქმის უკვე 13, ну 12 ნახევარი წლის წინ, როცა მე ანზია გავაჩინე, ეხლა სულაც შეცვლილი გამხდა ადამიანი. ანუ ისეთი შეცვლილი, თითქოს სხვა ადამიანი იყო საერთოდ. ანუ შეიძლება უბრალოდ დაემთხვა დღე, არ იყო ხასიათზე ან დაღლილი იყო, ან არ ვიცი, მოკლედ მოვედი სახლში და მოვედი ძალიან გაურკვევლობაში. ვიდეოს ჩავწერ ამასთან დაკავშირებით და ვთქვი, რომ მინდა, რომ შეიძლება წავიდე ჩაჩავაში და არ ვიმშობიარო გაგუაში. აი ეს ჩემი შეშფოთება გამოვხატე და გადმოვეცი ვიდეოზე. ჩაჩავაში არის ერთი ექიმი, რომელიც ძალიან კარგი ექიმია, ქალი, არის მადოს ნაცნობი, კარგი ნაცნობი, მადოს სწავლობდა ქუთაისში, მათ ოჯახში ცხოვრობდა, შორენაკი კვაძე, არ ვიცი, ალბათ გეცოდინებათ. და მოგეთ ძალიან აქებენ ამ ადამიანს და ანუ მეორე ვერსია მქონდა, რომ მან წავიდოდი, ანუ მან და არ მივედი, იმიტომ რომ თავის მე მითხრა მადო, მაგრამ მან და მივედი, იმიტომ რომ დადებითი გამოცდილება მქონდა მე პაატასთან და მინდოდა, რომ ისევ გაგუაში პაატასთან გამეჩია, მაგრამ როცა ძალიან რაღაცნაირად
დამხვდა, არ დამხვდა ის, რასაც ველოდი, მე უკვე დავიწყე ფიქრი იმაზე, რომ შეიძლება წავიდე ჩაჩავარში, მაგრამ გოგოში ჩაბარებული მქონდა ანალიზები და ასევე დამიბარა 13 რიცხვში. 13 რიცხვში იყო ჩემთვის 38 ნახევარი კვირა და დამიბარა, რომ მოდი და ვნახოთ რა სიტუაცია არისო 13-ში. არანაირად არ ყოფილა საუბარი იმ საკითხზე, რომ მე 13-ში უნდა ვიმშობიარო, მე არ მქონდა არანაირი ტკივილები 13-ში და მედით ბატონმა პატამ გამსინჯა, ამჯერად შემხვდა გაცილებით კარგად, თბილად არა, მაგრამ უფრო კარგად. და ესე იგი მითხრა, რომ მოდი დაწექი. და ეს შემთთვის იყო თავზე მეხის დაცემა, იმიტომ რომ მე კი უკვე მქონდა ყველაფერი, მაგრამ ჩალაგებული არ მქონდა ჩანთა. მზად არანაირად არ ვიყავი, არც მორალურად, არანაირად. და თან მართალია, რომ მორწმუნე არ ვარ და ციფრები ასე 13 რო ცუდია და თარსია, ესეთი აზრი არ მაქვს, მაგრამ თვითონ 13-ში რო გამეჩინა ბავშვი, მოკლედ არანაირად არ მინდოდა და არც მორალურად, არც ფიზიკურად არანაირად მზად არ ვიყავი. ხო, და ძალიან შევეხვეწე, რომ მეთქი წავალ და მოვალ მეთქი, მაშინ ხვალ მოდიო და არც 14-ში არ მინდა მეთქი, 14-ში რაღაცა იმთხოვდა, არ მახსოვს, რაღაც დღე იყო და ამის სახელი დაარქვი, თამარობა? გონი თამარობა, ზუსტად არ მახსოვს. მე უთხარი, რომ გამზადებული მაქვს სახელი და უნდა დავარქვა ევა და რომ არც 14 არ მომწოს და თუ ბუნებრივად არ დამეწყა მშობიარობა, მაშინ შევთანხმდით, რომ მოვიდოდით 15-ში. ეხა რაშია საქმე? მე წამოვედი იქიდან განგაშის გრძნობით. ხო, მან მითხრა, რომ 38 ნახევარი კვირაა, ნაყოფი არ არის პატარა და სასურველი რომ გაჩნდეს, იმიტომ რომ მე მაქვს ვიწრო მენჯი, მაქვს მე ვიწრო მენჯი, სიმაღლეშიც არ ვარ დიდი, ანუ პატარა ვარ და ვიწრო მენჯი გაქვს, მაქვს ყველა მშობიარობაზე მითხრეს ეგ, ვიცი. რა ისას უკვე ნაყოფი იყოს ძალიან დიდი, გარდა ამისა მიშუკდებოდა ფეხები, ანუ ბოლო კვირას ვიყავი უფრო ცუდად და მითხრა, რომ ჯობია, რომ გაჩნდეს ბავშვი, ჩვენ როცა ვიტყვით მაშინ, ანუ საუბარია იყო საკეისროზე, იყო ბუნებრივ გაჩენაზე. მითხრა, რომ ახლა რადგან ხელით გაქსინჯე, სავარაუდოდ დაჩქარდება პროცესი, შეიძლება დღეს ღამე მოხვიდე, შეიძლება 14-ში ან 15-ში. 15-ში უფრო არ ფიქრობდა, იმავე ღამეს ან მეორე დღეს ფიქრობდა. ცოტა მოსისხლო მასას წამოვიდა ბოდიში დეტალების, მაგრამ როცა მშობიარობის ისტორიას ყვები, ეს გარდაუვალია. და მეტკინა, ძალიან მეტკინა, ანუ აი ქაჩვა დამეწყო ქვემოდან და მეც მეკონა, რომ ამ დღეს უეჭველი. ავიმშობიარებდი ლიას და ურეკეთა, შევახვეწე გეხვეწები, სანამ მოვალ მიყიდე მარწყვიდან აყინი. ეს ჩემი, რა ვიცი, ემოციური კვება თუ რა იყო, ძალიან მინდოდა მარწყვიდან აყინი მეჭამა, თუ კი მომიწევდა იმავე საღამოს ბავშვის გაჩენა. რა თქმა უნდა, ლია მე კარ გააკეთა. ლია ეგეთია, რომ ყველაზე რთულ მომენტებში ვერ აკეთებს ვერაფერს, ანუ იმ წუთას, ანუ ზოგადად რთული მომენტი გაგრძელდა, ყველაფერს აკეთებს როგორც საჭიროა, მაგრამ ანუ მაშინ არ შეუძლია კონცენტრება, ამიტომ როცა მივედი სახლში, ჯერ კიდე არ იყო სახლიდან გასული, გაგუადან მოსკოვის გამზირზე რომ მოვედით. მოკლედ, მოვედი სახლში და დავწექი, იმიტომ რომ ტკიოდა მუცელი, დავწექი, მთელი საღამო ვიწექი და მეორე დღეს გავიხვიჩე, საერთოდ არაფერი არ ტკივა, არაფერი არ მაწუხებს. ასე გაიარა 14-მა. ატა მითხრა, აუცილებლად დამერეკა, დაურეკე 14-ში საღამოს და მითხრა, ყველა ვარიანტში 15-ში უნდა მოხვიდე და უნდა გააჩინე ბავშვი. ანუ მე ძალიან ანუ გამზადებული უნდა მოხვიდე დილის 9 საათზე ყველაფრით. და მე ძალიან მეშინოდა, მეშინოდა იმიტომ, რომ ორივე შვილი, რომელიც გავაჩინე, ორივეზე დამეწყო მშობიარობა, ანუ დამეწყო ტკივილები და მხოლოდ ამის შემდეგ წავედი მე სამშობიაროში. და ამ შემთხვევაში, ევას შემთხვევაში, მე ტკივილები არ მქონდა. ანუ არც წინასწარი, ესე იგი სავარჯიშო ჭინთვებს რო ეძახიან, ანუ მოვლით ტკივილები რო გაკ, არც ეგენი არ მქონდა.
ან ბავშვი ჯერჯერობით არ ფიქრობდა დაბადებას და ისედაც 38 ნახევარი კვირა იყო, ანუ 40 კვირამდე დრო იყო, გადაცილებული ნაყოფი არ იყო. ამიტომ ძალიან ვღელავდი და ვუთხარი კიდევაც, მაგრამ იგივე გამიმეორა ტელეფონში, რომ ანუ უმჯობესია რომ ახლა დაიბადოს. სიმართლე გითხრათ, ალბათ არ წავიდოდი და შორენაკი ყვადეს მივაკითხავდი, მაგრამ ვკითხე კოტის, რომელიცაც აქვს ას კომპეტენცია ცოდნა და ასევე ჩემი ძალიან დიდი იმდობა, რომ შენი აზრით ის, რომ ახლა მე მივიდე, როცა არ მაქვს მშობიარობა დაწყებული და 38 კვირაზე, როგორც მე უბნებოდა, თუ საჭიროა დამაჩქარებელს გავიკეთებთ და დამაჩქარებლით გავაჩინო, ანუ ეს რამდენად მიზანშეწონილია თუ ველოდო. კოტიმაც მითხრა, რომ შენ შემთხვევაში, იმიტომ რომ ნაყოფი ყოველდღიურად იზრდება, თავის გარშემოწაირობაც იზრდება, რადგან არის მენჯი ვიწრო, ჯობია რომ გააჩინო, რაც შეიძლება ადრე უკვე 38 კვირის შემდეგ. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ მე გონებით ვენდე და დაუჯერე ამ შემთხვევაში ჩემს ანუ ადამიანს, კომპეტენტურ ახლობელ ადამიანს, მიუხედავად ამისა გულში მქონდა მაინც ძალიან კანგაშის გრძნობა და არ მინდოდა რომ წავსულიყავი სამშობიაროდ, მაგრამ 15-ში მთელი ჩემი ბარგი ბარხანით წავედი. წავედით მე, იკა და კოტი. და მოვიწყდა მეთქვა და ჩავამატებ, რომ გზაში გავიარელო 11 ლამაზ ადგილას, მიგვარდები იყო აყვავებული და იქ გავიარეთ და გადავიღეთ ფოტოები, ჩაგისოთ რამდენიმეს. ასევე ბავშვებთან გადავიღე ფოტოები წასვლის წინ. ფიქრობდი რა მე და მიმართოს. ხო, აი ეს. ჩვენი ოჯახის აი ამ ძალიან დიდებული ურთიერთობის და ისტორიის ამბავსაც ცალკე ვიდეოში მოგიყვებით. ესეც აი ესეთი სენსიტიური თემა, რომელზეც ესე ვერ მილაპარაკია ვერას დროს აქამდე, ანუ სხვა სხვა ვიდეოში მაქნა თქვამი რაღაც რაღაცები, ბევრი რაღაც თქვენიცით, მაგრამ აი ესე ერთი ვიდეო ამისთვის მიწვნილი არ არის და აუცილებლად დაუჭირდები ერთ ვიდეოში და ამ ყველაფერს მოგიყვებით. ხო, ლია დარჩა თორნიკესთან და ანდრიასთან და იყვნენ სახლში, ანუ სამშობიაროში წავედით მე, კოტი და იკა. თუ მაგალითად თორნიკეზე და ანდრიაზე მთელი სანათესაო ჩემი ხრიდან, კოტის ხრიდან იქ იყო და ხალხი ელოდებოდა, აქ ევასთან წავედით მხოლოდ ჩვენ ყველაზე ახლობელი სამი ადამიანი და ასევე ყველაზე ახლობელი სამი დავტოვეთ სახლში. ხო, მივედით გაგუაში, მითხრეს რომ ჩემი ნივთები იქ თამოთ, ანუ რო შევედით, იქაც რეგისტრატურა თუ რაღაც არის ქვემოთ, აი უშუალოდ გასაჩენად რომ მიდიან იმათვის ცალკე. და აი გამოყო გოგომ თავი, მე რომ თამეთ ეს არის იმას ეუბნება და ეგ არის ეს გავიდი. ხო, და უკვე რაღაც მე ხამუშა, მაგრამ ნუ ხო. და ჩემთვის ამ დროს არავის არაფერი არ თქვია საერთოდ. მივედი და მარეგისტრირეს, ბატონი პატა შემოვიდა ისე მაღალ განწყობაზე, ძალიან კარგად, ძალიან თბილად, ზუსტად ისე გამახსენდა ის ჩემი ანდრიას დროინდელი ექიმი. გამსინჯა კიდევ, მითხრა რომ ორთიცზეა გახსნილი. ანუ ისე გამსინჯა, რომ ეს დაარღვია ერთიანობა და წამოვიდა და უყარე წყალი, ასე ვთქვათ. შემიშვეს ტუალეტში მომცეს საფენი და ანუ წყალი და ცოტა აი სისხლი როა შერეული ესეთი მასა, ანუ მეორე წყალი დაუყარე მოკლედ და ასევე არის რაღაც თანამედროვე კლიზმა, ადრე თორნიკე და ანდრიას როს იყო საშინელება, ან შესულიყავით და ის სერიოზულად ამხელა ბებიებს რო ქონდათ კლიზმა ეოყნა, ეგეთი უნდა გაეკეთებინათ და მე იტანჯებოდი, იცლებოდი ამ ყველაფრისგან და თან მკითხეს. ანუ ეხლა არჩევით არის, გინდა რომ გაიკეთო კლიზმა თუ არ გინდა. ვინც არ იცის ვიტყვი, რომ თუ კლიზმა გაკეთებ, ანუ ოყანამ თუ გაკეთებული არ გაქვს, შეიძლება როცა ბავშვი იბადება, ისეთ ადგილას წორნაწლავთან აწვება, რომ შეიძლება შენ საერთოდ ვერ
გაიგო და ვერანაირად ვერ შეიკავები მომენტში რო რამე და შეიძლება უსია მომენტი მოხდეს, ანუ კუჭის მოქმედება და იქიდან გამომდინარე რომ ეხლა არავინ არ აიძულებს თორნიკე დაანძრიას დროს, მაგალითად არავინ არ გიკითხებოდა შენ გინდა თუ არ გინდა, უმცა წადი უნდა გააკეთო რომ ვინმე არ დასვარო იქ, მაგრამ ეხლა უკვე ეგეთი სიტუაცია აღარ არის, თუმცა მე ჩემით ვთქვი რომ კი მინდა და მომცეს ჩემი ხელით ძალიან პატარა თანამედროვე რაღაცა მიხვალ ჩაიდებერდა ადგილას და უცებ განთავისუფლდები ეგრეც იყო. და ამის მერე უკვე მიდიხარ ზემოთ სამშობიარო ბლოკში. და წამიყვანე ეს გამიშვეს ზემოთ სამშობიარო ბლოკში. ხო. იყო ჩემი სამშობიარო ბლოკი 01. ანუ პირველი, ესე იგი, გაკეთებული არის ყველაფერი. მე რომ იმშობიარე მაშინ სულ სხვაგან სხვა სიტუაცია იყო, მას მე ეს აშენეს ახალი კლინიკა და ანუ სასწაულებრივად კარგი გარემო დამხვდა მართლა. ესე იგი, მითხრეს რომ დამაწვენდნენ ორიანში. არა, ჯერ დაწვენამდე არა, ჯერ არის სამშობიარო პალატა, ბლოკი უბრალოდ, სადაც ვარ მე, საწოლი, ინტერნეტი, სანიტარი შემოდის, ექიმი შემოდის, ბატონი დავით გაგუა შემოვიდა, მომიკითხა როგორ ვარ, წარმოიდგა და მომიკითხა როგორ ვარ და ასე მითხრა, რომ აი ჩვენთან ახლა დღეს გააჩინა ერთმა ქალმა მეცხრე შვილი, ჩვენი ერთგულია ძალიან უყვარვართ ჩვენთან, ჩვენს აბა როგორ ხართ, რამე ხო არ გჭირდებათ, ანუ სანიტარიდან დაწყებული ჩემი ექიმით და აი ბატონი დავით გაგუას ჩათვლით, სულ ყველა შემოვიდა, მაშინ მე რომ ანტრიას ვარ ჩვენი საცუთარ დამინახია ბატონი დავით გაგუა თვალით და რა თქმა უნდა ძალიან გამიგვირდა და თან ძალიან მესიამოვნა რა თქმა უნდა ეს ყურადღება და ამ დროს დამეწყო შიში. მე როცა ანძეს ვაჩენდი გაგუაში ეს მახსოვს უზომოდ, აი უგენიალურ ესეთ კარგად, მაშინ როცა ჰერაში სოსო ღობერიძესთან ჩემი პირველი მშობიარობა მახსოვს უსაშინლესად. თუ გენდომებათ და თუ ეს ვიდეო დაიმსახურებს თქვენს მოწონებას, მოგიყვებით ჩემს პირველ და მეორე მშობიარობაზეც თან თორნიკეზე. მე არ გავიკეთე გაუტკივარება და მინდოდ მენახა და მეგრძნო, ვერ წარმოვიდგინე რომ შეიძლება ყავდეს შვილი და არ იცოდე როგორია მშობიარობის ტკივილები, ანუ ძალიან მინდოდა რომ ცოდნო და მე ჩემი ორგანიზმისთვის როგორია ეს მშობიარობის ტკივილები, როცა ამბობენ რომ აი სიკვდილია რა ისეთი ტკივილი, ძალიან მაინტერესებდა როგორი იყო და ანუ მაშინ იმდენად რა ვიცი მიდგომები, ექიმი, გარემო, ყველაფერი საშინელება იყო, თან მაშინ ნადრევი იყო ჩემი დამაწვინეს და ჯერ პალატაში ვიწექი, შენარჩუნებაზე ვიყავი მაშინ თორნიკეს დროს და ჩემ გვერდზე იყო გოგო რომელიც აი დაეწყო ტკივილები და ეხა კედელ შევჭამდა, მიდიოდა და კედლის კუთხეებს აი ამას ხრხნიდა მართლა აი კბილებით და ეცე და ძირს გორავდა, ყვიროდა, ვაიმედეთ და ანუ იმდენად მე შინოდა უკვე მე რომ მოსეს კივილები ჯერ საერთოდ არ მქონდა, მაშინ მეტი არ შეიძლება და მეორე ჯერზე გაგუაში და ახლაც მესამე ჯერზე გაგუაში ჩემთან არავინ არ იყო, მე მარტო ვიყავი და ეს გარკვეული სიმშვიდეა, იმიტომ რომ როცა უყურებ იმას რაც შენ მოგელის და ნახავა ხედავ ადამიანი რა დღეში ეს შენზე ყველაფერი შეიძლება და ესე იგი ის როგორ გითხარით, უბრალოდ მესმოდა ეს კიდე გარდაუვალი, ანუ აქ ინდივიდუალური ბლოკებია, სადაც ქალები მშობიარობენ ცალ-ცალკე და ადრე ესე იყო გაგუაში, რომ შენ ბლოკში იყავი, შენს პალატაში იყავი, მშობიარობა დაგეწყობდა, ერთი იყო თუ ორი, რა ვიცი, ამდენი იყო, იქ რამდენიმე ქალი აჩენდა ორი საწოლი და ეხლა შენ გაქ პალატა ბლოკი, სადაც მშობიარობ და ამის შემდეგ ცალკე სხვა პალატაში გადაყავ ხარ, მე ეს ძალიან კაი, იმიტომ ამ შემთხვევაში აქ მარტო ხარ. თუმცა რა თქმა უნდა ის მოდაყვირილი და ანუ მე ვარ ზემოთავედი დილის 9 საათიდან, ემ კიმა გამსინჯა, წყალი დავღვარე, ტკივილი მქონდა, მაგრამ ტკივილმაც გამიარა ისევე როგორც წინაზე და მესმის ყვირილი წიბილი გოგო ამბობს გვერდზე, არ ამბობს კივის რომ მიშველეთ, დამჭერით ნაკუწებად, მომკალით, გამიკეთეთ, გაუტკივ, რამე გამიკეთეთ და ანუ უბნებია რომ გაუტკივეს, ახლა აღარ გაიკეთებ, გაიჭინთე ბავშვსა ჩეთ და ანუ ეს ამბობს მომკალით, დამჭერით და ისე გამოიღეთ და ვაიმე აი პროსტა
არ ვიცი და აი კივისთან და დანარჩენი ანუ მარტო ეს იყო ეს ხმოვანი საუბრით და თან გაჩენი დანარჩენი გოგოები უბრალოდ კივიან და ისმის ბავშვის სტილი კივიან და ისმის ბავშვის სტილი და ამანაც როგორც იქიდან გავაჩინე და ვсё ანუ გაჩმი ჩუმდა ყველაფერი სიჩუმეა და სადღაც 12 საათი გახდა შემოვიდა ექიმი აბა ჰა რა იყო თან მითხრა რომ ია დავდივარ წინ უკან მთელი ეს დრო შემოვიდა და მეკითხა აბა რა ხდება არაფერი აღარ მткиვა დამაწინე გამსინჯა ანუ წინ არ მიდის პროცესი გამიკეთა ერთი დამაჩქარებელი ამ დამაჩქარების მეშინია იმიტომ რომ ბევრი კატასტროფა მაქვს მოსმენილი დამაჩქარებელზე აი თუნდაც YouTube-ში როყვებიან წარუმატებელი მშობიარობის ისტორიებს ადამიანები და მეშინია მოკლედ პირველ საათზე გამიკეთა ქვემოთ მელოდებიან მირეკავენ ხო კიდე მინდო დაჭრილი გამიკეთებინა და მე თქვა რომ ჩემთან როცა მე მშობიარობთი მოვიდა მარიამ ჩხაპელი მარიამ მე ხალხი სიყვარულა სითბო მაჩვენა და ჩემს დამი გამოიჩინა რომ ერავი ვერც კი წარმოგიდგენთ ვერც კი გეტყვით იქ მოვიდა სამშობიაროში შემომიგზავნა რაღაცები და ანუ დამირეკა მელაპარაკა მითხრა თუ რამე დაგჭირდა ნებისმიერ რაღაცა მე აქ ვარ. ეხლა მე რას ვფიქრობ, მე მინდა რომ მე ვიცი რომ მშობიერობაში ვარ იყოს ხან მოკლე. მართალი ამბობენ რომ მესამე სტრაფია, მაგრამ მაინც და მეშინია რომ არ მინდა რომ ისეთ დროს მომიწიოს მე ბავშვის გაჩენა რომ იყოს ღამე, იმიტომ რომ არ ვიცი რა მოხდება, რადგან არის каранტინი. მქონი 8 საათი მე იყო თუ 9 საათი მე აღარ მახსოვს და ვფიქრობ რომ ესენი რომ წავიდნენ სახლში და მე რომ რამე დამემართოს ისეთი რომ მოვკვდები და ჩემიანი არ არის. მაინც მგონია რომ შენი არის ახლოს რო არის უფრო მეტად ცდილობ ისენთვის ასე მგონია და ძალიან მინდოდა რომ სანამ აქ იყვნენ დღისით მსისით გამეჩინა მაგრამ ეს გალბატონიება არა და არ ჩდებოდა გახდა მეორედ შემოვიდა იქ იმის 3 საათზე და ანუ მიდის პროცესი ოღონდ ისევ ძალიან ნელა მკითხა გინდა გაუტკივარება და მე ვუთხარი მე მთელი პერიოდი ფიქრობდი ამაზე და ვფიქრა მოდი ახლაც არ გავაჩე, არ გავიკეთებ გაუტკივებას და ახლაც ბუნებრივი მშობიერობით გავაჩე. მიუხედავად იმისა, რომ ანდრიას გაჩენა იყო შუება თორნიკეს გაჩენასთან შედარებით, რადგან ანდრიას უკვე გავიკეთე მე გაუტკივება. მიუხედავად ამ გამოცდილებისა, მინდოდა ისევ რომ ეს შემეგრძნო და მეთქი არ გავიკეთებ. თუ ძალიან გამეჭედა მეთქი და აი ვიგცენი რომ ვკვდები, გეთქვით მეთქი. ოკეიო, მითხრა. შემჩნია რომ ექიმიც მიდრეკილია იმისკენ რომ ურჩევნია რომ ანუ არ გაიკეთო გაუტკივარება, ანუ უფრო არ ვიცი, არაფერი არ ვიცი, არც ეს სიტყვა ვიცი, არ შეიძლება მომეჩვენა, არ ვიცი. და ნუ მომეჩვენა მხარეთი დაუჭირა ჩემს იმ სიტყვას, რომ გაუტკივარება არ გავიკეთო. გამიკეთა კიდევ ერთი დამაჩქარებელი და წავიდა. აი, აქედან მოვლენები განვითარდა უფრო სწრაფად. აქედან დაიწყო პროცესი და ნელ-ნელა დამეწყო სამშობიარო ტკივილები და როცა უკვე აი, როგორ გითხრათ, დამეწყო ტკივილები, ვცდილობდი რომ მეყურებინა ფილმისთვის, აღარ მახსოვს რა ფილმი იყო. ისიც კი აღარ მახსოვს რა ფილმი იყო, წარმოიდგინეთ. ცდილობდი რომ როგორ მე ყურადღება გადამეტანა, მაგრამ რას ლაპარაკობ? ყურადღების გადატანა საერთოდ საუბარი ზედმეტია. და ანუ ჯერ დამეწყო ისეთი, ნუ ინტერვალური ტკივილები 5 წუთში ერთხელ ასატანი, მაგრამ რომ მოვიდა პირველი ტკივილი, პირველი ტკივილი, აიცით როგორი? აი ის ჯოჯოხეთი რო გამახსენა, რაც თორნიკეზე გამოვიარე. სასწრაფოდ დავრეკე მეთქი, სასწრაფოდ ვიკეთებ გაუტკივარებას თან მეშინოდა, იმიტომ რომ ვიცი რომ რაღაც დროის მერე როცა უკვე რაღაც დონეზე არის გახსნილი, მერე უკვე აღარ აკეთებენ გაუტკივარებას და მოვიდა ანესთეზიოლოგი. თან მოიყვანა ახალგაზრდა პრაქტიკანტი იყო ალბათ, არ ვიცი, ან ახალდაწყებული ქონდა, ანუ იმას უბრალოდ აყურებინებდა და ისეთ რო პლასტირი დაგაკრას და რაღაცა ესეთ რაღაცებზე იხმარებდა. ადრე თუ მაგალითად მექნებოდა სირცხვილის გრძნობა რაღაცა ეგეთ რო გამორთულია ვაფშე ყველანაირი. საერთოდ ყველანაირი ეს სირცხვილის გრძნობა და ეს ყველაფერი აბსოლუტურად ანუ არ არსებობს ასე ვთქვათ იმ მომენტში. ძალიან ძნელია, როცა თან ტკივილები დაგეწყოთ, ან ორ სულად
ხარდა თან გაუტკივარება უნდა გაიგეთო სპინალური. ვინც არ იცის ვიტყვი რომ ეს კეთდება ხერხემალში. უნდა დაჭდე საწოლზე, გადმოიხარო და მუხლებზე უნდა დადო მკერდი და წარმოიდგინეთ როცა გაქვთ 9 თვის ორსულის მუცელი. ანუ უნდა დადო მკერდი მუხლებზე, ისე უნდა გადმოიჭი, იმიტომ ის მალები უნდა გამოჭდეს მეორე მესამე მალა თუ არ შევავწდები, არ ვიცი. მოკლედ რომელშიც ეს გაუტკივარება კეთება, ან გძელი ნემსით შედით და შედის და ერთ-ერთი რაც ვიგრძენი, ეს იყოს სიცივე, ანუ დამამაგრეს კათეტერი და ამ კათეტერით შესაძლებელი იყო, ანუ ერთიან კიდე კეთდება. არამედ შეიძლებოდა რეგულაცია ამ ყველაფრის. თქვილიდან გამომდინარე, ანესთეზიოლოგი იყო შესანიშნავი და როგორც ყველა შესანიშნავი ანესთეზიოლოგს ისეთი აურა ჰქონდა, ცივი, სიკვდილის და თან ძალიან საიმედო. ანუ აი რაც ალბათ ძალიან სასაცილო, მაგრამ მე მაქ 5 საათიანი ნარკოზი გაკეთებული, რომლის შედეგადაც ძალიან ბევრი ჩემი მოგონება საერთოდ დაიშალა და ერთ-ერთი ფაქტორის გამოც ეს გაუტკივარება არ მინდოდა ეგ იყო ზუსტად. მაგრამ რადგან ეგ ნარკოზი მაქ გაკეთებული, მაგრამ ანუ ამ ტკივილს ანუ ვერ არ მინდოდა ამ ტკივილის ატანა, ალბათ გაუძლებდი არ მოხდებოდი, მაგრამ არ მინდოდა. მოვიდა რა თქმა უნდა ჩემი პატა, ჩემი ექიმი, აი არ ვიცი ზუსტად, აი მშობიარობის პროცესში ზუსტად ის პატა მოვიდა, რომელიც ჩემთან იყო ანდრიას დროს. ანუ აი გახსნილი ბოლომდე ნამდვილი ექიმი თავის საიმედო ხელებით, ეხა არის ტირო ნინი, თავისი თბილი ხელებით და აი ესე თელ თავში გულით, ძალით, ცოდნით და აი რომ ხედავ რომ ეს ადამიანი შენ გვერდით დგას, ეს იმხელა ძალა აი მომენტში. ასევე იქ იყო ქალბატონი ნანული, ესე იგი აი ქალბატონი ნანული ალბათ ვინც გაგუაში ყოფილა ყველა მიცის, ასე და ასე უჭირას მთელი კლინიკა და სანამ დამეწყებოდა ეს ტკივილები, მანამდეც იყო ჩემთან, იქ იჯდა, მესაუბრებოდა რომ გავაჩინე ბავშვი, მეც მოვიდა, იქ იჯდა ჩემთან, იყო ძალიან დიდხანს, ძალიან თბილად, ძალიან ტკბილად, ეს ასეთი მკაცრი და ასე ძლიერი ქალი და ძალიან მიხაროდა, რა თქმა უნდა. ეს ხო რაც შეხება იკას, მე ძალიან ძალიან მინდოდა ის რომ მე და იკას ქონოდა პარტნიორული მშობიარობა. მთელი ჩემი ორსულობის პერიოდში ძალიან მინდოდა რომ იკა შემოსულიყო და დასწრებოდა მშობიარობას, ხოლო იკას არ უნდოდა. არ ვიცი ეს არის მენტალიტეტის ბრალი თუ ეშინო და თუ ორივე ერთად, არ ვიცი, მაგრამ არ უნდოდა, თუმცა თანახმა იყო. ну მე უთხარი რომ ეს არ არის მარტო ჩემი შვილი, ეს არის ჩვენი შვილი, რადგან შენ ძალიან გინდა რომ ჩვენ შვილი ყავდეს, ანუ მე ვაჩენ, მე ჩემ თავზე ვიწვირთავ ამ ტკივილს და შენ კიდე კეთილიინები და გვერდით მაინც იყავი, როცა შენი შვილი დაიბადება და ეს ისეთი არგუმენტი იყო რომ მან უარი ვერ მითხრა. მე იმ ქალების კატეგორიას მიეკუთვნები რომელიც ფიქრობს რომ ეს დიდებული მომენტი უნდა გავიზიაროთ ორივემ, კოტი დაესწრო ჩემს ორივე მშობიარობას და ანუ ეს მე მიმაჩნია ნორმად. ვიცი რომ არის შეხედულება ქალების არჯობიერო კაცი არ დაესწროს მშობიარობას, ეს ყველაფერი არ ნახოს და რომ არის მოსაზრება მერე კაცი ცივდება ქალის მიმართ და რაღაც, ანუ თუ კაცი ნახავს მე როგორ ვაჩენ მის შვილს და მას ჩემ დამიგრძნობი კი გაუცივდება, რა ჯანდაბად მინდა ეგეთი კაცი ჯანდაბაშიც დასულა, ეგეთია ჩემი მოსაზრება. არ ვიცი თქვენ დაწერეთ თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით, ხო? ხო და მოკლედ აი ასე სად იყო იკარო შემოსულიყო მშობიარობაზე, მაგრამ ორი დღით ადრე 13-ში როცა ვიყავი მე პატა მითხრა რომ არავის არ უშვებთ, ვერც დედა, ვერც ქმარი, ან დედა ისრება ხომ მე ან ქმარი, ვერც დედა, ვერც ქმარი, ვერც მეგობარი ვერავინ ვერ დაესწრება მშობიარობას, იმიტომ რომ არის კარანტინი, იმიტომ რომ ვინმე შეიძლება შემოიტანოს რამე და ნუ ცხადია ახლა იქ მშობიარები და ახალშობილები არიან და ნუ ანუ ჩაკვდა ეს ჩემი სურვილი, იქ მოძლის ეკოსასრულებდა, თუმცა არამშღავდა, მაგრამ ეტყობოდა რომ უხაროდა. არის ერთი მომენტი, რომელიც მე ძალიან ძალიან გულში ჩამრჩა და აი არასდროს არ დამავიწყდება, რაც არ უნდა მოხდეს. მე ვიცი იკა როგორი ადამიანია, მე ვიცი იკას რო უყარვარ, მე ვიცი რომ აი ძალიან ბევრი რო ეძახო და მოკთა ხوره და შენთან ფულის გამოარო, შენ არჩინო და სოფლიდან წამოიყვან, აი ეს რაღაც სისულელეს რო წერენ, ანუ მე ვიცი რომ არსებობენ ეგეთი კაცები, მაგრამ მე ვიცი იკა როგორიც არის, მე ვიცი რომ იკა ეგეთი არ არის, მე ვიცი რომ მას უყარვარ,
მაგრამ ეს ალბათ იყო მისი, არ ვიცი, გამოუცდელობის ბრალი, თუ არ ვიცი ის ბრალი, ჩემი უსიყვარულობის ბრალი არა მგონია რო ყოფილიყო, უბრალოდ როცა მივედით ჩვენ სამშობიაროში და როცა იქ იმამ მითხრავ შენ ნივთები შემოიტანე, გადავიტანეთ მანქანა ყველაფერი, ჩემი პირადობა, ფული, ნივთები ყველაფერი, იქა მე მეხა რა ვქნათ, აქ დაგელოდო თუ სახლში წავიდე. აი ვერ გადმოვცემ იმ ემოციას იქ რაც მქონდა. ანუ იქ მაშინ არც დრო იყო, არც ადგილი და არც არაფერი მიგონა. ერთ-ერთი რომ რას ქვია, სახში წახვით და ჩემმა სიტყვებმა და ჩემმა ეთყობა სახე მიმდენი უთქვა, რომ კაი, აქ დაგიცდიო თქვა. ხო, და ქვემოთ იყვნენ, მირეკავდნენ პერიოდულად. ძალიან ღელავდი, რომ გამეჩინა სანამ დაიწყებოდა каранტინი. მერე მითხრეს რომც ვერ მოვასწროგა ჩემ მანქანაში დარჩებიან და ესე დამელოდებიან, მაგრამ და ეს იყო ეზოში შიგნით უკან ეზოშია შესასვლელი და იქ იდგა მანქანა და მაინც ვფიქრობდი რომ ვინ არ ნახოს პატრულმა და არ დააჯარიმოს და რაღაც, მოკლედ ამაზეც ვფიქრობდი, ნუ სანამ ის ტკივილები დამეწყო მშობიარობის. ხო, ყველაფერი მოხდა ძალიან სწრაფად. ესე იგი, რომ გამიკეთეს 3 საათზე დამაჩქარებელი, ძალიან სწრაფად დამეწყო პროცესი. თანმე სამე მშობიარობა იყო მაინც და მერე როცა გამიკეთეს გაუტკივარება, შემოვიდა პატა და თქვა რომ კიდევ უნდა გავაკეთოთ დამაჩქარებელი, იმიტომ რომ არა, შეიძლება დაგჭირდეს, შეიძლება დაგჭირდეს კიდე დამაჩქარების გაკეთება, იმიტომ რომ ზოგჯერ გაუტკივარების პროცესი ანელებს მშობიარობის პროცესს და სიმართლე გითხრათ, აღარ მახსოვს მესამე გამიკეთეს თუ არა დამაჩქარებელი, მაგრამ ყველაფერი აი ამ 3 საათიდან უცებ დატრიალდა, ეგ ვიცი, ძალიან სწრაფად, ანუ ორთიცე ვიყავი ისევ გახსნილი 3 საათზე თუ 2.5-ზე და ანუ მქონდა მომენტი, რომელიც არც ერთ მშობიარობაზე არ მქონია, მომენტი, რომელმაც გამოცრა, აი ზურგში რო ესე სიცივე აგივლის, ანუ იცით რა მომენტი მქონდა? რო დაიწყო მშობიარობა, მე ცუდად არ ვარ, მაგრამ კარგადაც არ ვარ და ანუ იცით როგორი მომენტი, რო ვიგრძენი, როგორ ჩამიარა გვერდით სიკვდილმა. აი ამ მომენტშიც კი ჩემთვის ეს ძალიან ემოციური, მით უმეტ მივხვდა ისა 2 წელი გავიდა, მე ვიგრძენი მეორე ცხოვრებაში სხვის სიკვდილი ვერჯერ დამინახია. ანუ არა მარტო საკუთებ, არამედ სიკვდილი თვითონ დამინახია, მაგრამ ჩემი სიკვდილი რომელიც ჩაიარა და ვინახე მეორედ. ერთხელ იყო რაღაცა 5 საათიანი ოპერაციას ვიკეთებდი და გაუტკივარება, ანუ ნარკოზი შედიოდა ჩემ ორგანიზმში სანახევროდ რო შევიდა, მაშინ დავინახე როგორ ჩაიარა. ჩაიარა კი და მოვიდა და იქო ჩამოჯდა. და მეორედ აი აქ არ ჩამოჯდა, აქ უბრალოდ გვერდზე ჩამიარა და ეს წამი, ეს გაელვება იყო, რომელიც მე არასოდეს არ დამავიწყდება. მე ვიგრძენი მან როგორ ჩაიარა, მე ვიცოდი რომ არ მოვკვდებოდი, მე ვიგრძენი, ანუ საერთოდ არ მიფიქრია მოვკვდები არ მოვკვდები ეგეთ რაღაცა, უბრალოდ ვიგრძენი როგორ ჩაიარა მან. და ამის მერე უკვე თავისით მიდის პროცესი, იქ არის ორი დამხმარე, ექიმი, ქალბატონი ნანული, ბატონმა დავითმა შემოიხედა როგორც მახსოვს, მერე არაფერი არ მახსოვს, მერე მეუბნება მიდი თავი გამოჩდა და მერე დაიბადა ევა და მე გავიგე მისი ტირილი. ეს არის ჩემი პირველი შვილი, რომლის დაბადების თანავე მე გავიგე ტირილი. თორნიკეს არ უტირია, ამიტომ 35 კვირა იყო და ძალიან პატარა იყო და ერთი თვე კიდე დაბადებიდან საერთოდ არ ტიროდა. ანდრიამ იტირა ოღონდ მცირე შეფერხებით და ევამ თითქმის მაშინვე იტირა. ევა დაიბადა 3-200. ასე ყველაზე დიდი ჩემი შვილებიდან წონაში, თუმცა ეხო 3-500 ნამბობდა, მაგრამ 3-200 დაიბადა
50 სანტიმეტრი. სიგრძეშიც ყველაზე, ყველაზე დიდი ზომაში ჩემი სამი შვილიდან დაიბადა გოგონა. ევა და ესე იგი მაშინ მომიყვანეს, ზედ დამაწვინეს. ეს ნახევრად წითელი, ნახევრად ლურჯი და თვალები გაახილა, ერთ თვალი გახელი აქვს მეორე ასე. აქ ესე აქ თავი აწეული, ფოტოებს ჩაგისვოთ რაც მაქვს. ეგრევე თავით ესე დაიწყო ძებნა. ვაი მე ეს პროცესი, ვისაც გაქვს გამოვლილი მშობიერობა, ყველა მინდა ეს უტკბესი, ეს რა უძვირფასესი მომენტი, როცა ის პირველი შეხება კანიკანთან და როქტოვებენ და ესე იგი მოვიდა ისე მახსოვს პატამ თავისი ხელით, რომელზეც ეკეთა საათი, მგონი ოქროსი იყო, ოქროსფერი იყო და კაი ძვირფას საათი. არ ვიცი ახლა ძვირფასი იყო თუ არა, მაგრამ მაშინ მომეჩვენა, რომ აი ბრჭყიალა იყო. და აი ემოციებში ვარ და აი თუ გინდა, რომ იცოდე როდის დაიბადა და ესეც და მახსოვს საათზე. აი 5:15 ესე აწერია. 5:15, ანუ ციფრები ის არისო 8 წელი, ანუ რო დადის ის არის საათი, ის არის ეგეთი საათი, ხო 5 საათი და 15 წუთი იყო ზუსტად. ესე იგი მე დაიბადა 15:05 და დაიბადა 5 საათსა 15 წუთზე. ხუთიანები არის მის ცხოვრების, რა ვიცი. ციფრი ასე ვთქვათ და მე წერდნენ, მირეკავდნენ, აბარახდნენ რაღაც. იყო პირველი რაღაც 9:00 საათი, როცა მე იქ არ ვიყავი. მე არ შემეძლებას ვიღა ტელეფონზე, აბსოლუტურად ადამიანი არ ვიყავი. მე ვიყავი ჩაძირული ევაში, ვუყურებდი ევას. მე ძეკუდი დაახურეს, ეს პლედი დააფარეს, ასე იყო ჩემთან მოხუტებული და აი ეს 9:00 საათს მე გამოვერკვიე, მივწერე, უბრალოდ დამირეკავდნენ გვერო რა ხდება და მთხარი რომ დაიბადა და ეხა შეიძლება წახვიდეთ რაღაც სინისახში წამოვიდნენ მერე და მე ჩვენ ვიყავით იქ და მახსოვს ქალბატონი ნანული შემოვიდა იქ იჯდა მე საუბრებოდა და მომიტანეს, ესე იგი ხო ძამშიერი ხარ, წინა საღამოდა ნარაფერი მოჭამოდა, ესე იგი შემომიტანეს ჩაი, ტკბილი და ბულკი. მე არ მიყვარს ტკბილი ჩაი და არც ბულკი, მაგრამ ვაიმე რა გემრიელი იყო ეს, რა დროზე ვერ წარმოიდგენთ, პროსტა რა გემრიელი იყო. მშობიერობის შემდეგ სასტიკად მშიო და მე მგონი ბევრ საქასე და წერეთ კომენტარებში და აი ასე დაიბადა ჩემი ევა. მე ჩაგვიყვანეს პალატაში, მშობლები ატანდნენ ბავშვების ოთახში ბავშვებს და ის ბავშვები მთელი ღამე წიოკობდნენ. ორი ადამიანი იყო, რომელიც სულ უვლიდა, ის საოცრად უვლიდნენ, მაგრამ ერთი ბავშვი რო ატირდა, მე ყველა ტირის და ძალიან ძნელია მაგათი დაწყნარება. მე არც ერთი ღამე ევა იქ არ გამიყვანია, არა იმიტომ რომ ვაიმე მე ესეთი კაი დედა ვარ, უბრალოდ მინდოდა რომ ჩემთან ყოფილიყო. ანუ დაძინებითაც კი, თუ ვიცოდი რომ ახლოს იყო, უფრო მშვიდად მეძინა, არ ვიცი რატო. რა თქმა უნდა, ვიცოდი რომ იქ არავინ მომ აუ ეს უნდა გაგაციოთ იქ, მე უნდა დააკვირდი კარგად ბავშვი არ შეგიძლია. ბავშვი არ მოგ, მეთქი იკა გავიდა ეგ საუკუნე, რა დროა ეხლა, ვინ უნდა შემიცვალოს ბავშვი. ანუ ეგ მომენტი საერთოდ არ მქონია მე, რომ მეფიქრე რომ აი ბავშვი შემიცვლიან და ამიტომ, ანა არა, უბრალოდ მინდოდა რომ ჩემთან ყოფილიყო, ისე ჩემს საწოლში მეწვინა. გვერდზე ხო არის საწოლი ბავშვის, არა ჩემს საწოლში მეწვინა. წავიღე აბსოლუტურად ყველაფერი, კბილის ჯაგრის სიტუალის ქაღალდი, პირსახოცი, საპონი, ყველაფერი იქ არის. ნუ კბილის ჯაგრისი, თქო უნდა წაიღო, უნდა კბილის პასტა, ყველაფერი იქ არის. ფენი, რავი, აი ყველაფერი იყო. კლინიკა არის სუპერი. კვება იყო ძალიან ძალიან კაი. უბრალოდ იყო სამჯერადი, ყველაფერი იყო ძალიან გემრიელი. მწნიანიც იყო, ხორციანიც იყო, ფაფაც იყო, მაგრამ არ მყოფნიდა. არ ვიცი, ყველასთან ესეა, თუ მე მქონდა გამძაფრებული მადა, შეიძლება მე მქონდა. მქონდა წაღებული ერთჯერადი ყავები და ასევე ეს ხლებცი, ხლო ხლებცის როი ძახიან ეგენი რაღაც პეჩენიები და მაგებს ჭამდი.
დავსვამდი, ხო. ორი დღე ვიყავით იქ, მითხრეს რომ ეს არის ორიანი პალატა იყო, მაგრამ შენ აქ არავის არ შემოგისახელებ და მარტო იქნები, რადგან მე მინდოდა მარტო პალატა, მაგრამ არ დაკავებული იყო ერთიანი პალატა. და ანუ შენ აქ არავის არ შემოგისახლებთ. თან მე მე მგონი გადავწყვიტე კიდევაც რომ ჯანდაბას იყოს ორიანში ვიქნები თქო, მარა აი ეს ძალიან დიდი პატივი მცეს რომ ჩემთან არავინ არ შემოურჩეთ, მარტო ვიყავი. პრინციპში ახლა ეგ პრობლემა არ იქნებოდა, ძალიან ცუდად მახსოვს ეს მარტო რო არ წევხარ იქიდან ისე უძველი დროიდან, როცა ჰერაში 10 კაცი მოვიდა. აი ამ სამზარეულო რო გვაქვს არა ამაზე პატარა, ეს არის 10 კვადრატი, ამაზე პატარა ოთახი იყო. ახალნამშობიერები ორი გოგო ვიძაკით, აი მეორე გოგოსთან მოვიდა, ზუსტად 10 კაცი დავითვალე. და ანუ ჩემსაწოლეც იყო ჩამომჯდარი ორი და ღრიალი, ღმაური, ლაპარაკი, ყვირილი, ანუ ისე ცუდად მახსოვდა ეგ ყველაფერი. აი საერთოდ მინდოდა იმის წარმოდგენა, ვინმე ჩემ პალატაში კიდე იქნებოდა, თუმცა ეხა каранტინი იყო და ეგ საერთოდ არ იქნებოდა ეგ სიტუაცია, მაგრამ მაინც. ხო, და მერე წამოსვლის წინ გამომიტყდნენ, რომ ჩემ ვიდეოს უყურეს, რომ იცოდნენ, რომ მე ვფიქრობდი, რომ სხვაგან შეიძლება გამენჩინა, რომ ძალიან გული ეტკინათ ამაზე, რადგან მე ანდრია მქონი მყავდა გაგუაში გაჩენი და უნდოდათ, რომ უეჭველი გაგუაში გამენჩინა შვილი. და პირველი წუთიდან, რომ შევედი, ყველა მიცოდა, რომ მე ვარ ბლოგერი. და ასე ძალიან დიდი სიყვარულით და მონდომებით გადამყვნენ სულ ყველანი აბსოლუტურად თან. და ბოლოსაც რომ მოვდიოდით, ესე იგი, ხო იცით საქართველოში როგორ არის? საქართველოში კი ყველგან ალბათ ეგრეა, რომ ვისაც ბევრი ფული აქვს, პატივსაც იმას ცემენ და იქ მანქანები იდგა, ჯიპები, აი რა ვიცი, და ბუშტები და აი და ხუიელოდებოდნენ მანქანებით გოგოებს და ჩვენი იდგა კორსა წითელი და მელოდებოდნენ კოტი და იქ არანაირი ყვავილი, არანაირი ბუშტი, მაგრამ იმ ხელა მე ხო ვიცი ამის უკან, ამ ხელა სიყვარული დგას და ამ ქალბატონმა ნანული ჩემი ევა თავისი ხელით ჩამოიყვანა. ეს არა ევა მოყავდა მერე ევა, თუმცა ჩემი ნივთები ჩამიჩალაგებული თავისი ხელით ჩამოიყვანა და აი ამ ჩვენ წითელ კორსამდე მოგვაწილა. და ეს ჯიპები, აი ხალხი ყველა მიცის რომ ქალბატონი ნანული ძალიან ბევრი წელია კაკუას კლინიკაში მუშაობს და იქ ყველა იცნობს და პატივისცემს და რაღაც და ყველა გაოცებული ყო და როგორ მიგვაწილა ჩვენს კორსამდე და ჩავს ფაში ბავში და წამოვედით. აი ასე. ხო, და მთელი გზა მეშინოდა, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა 20 მეტი ადამიანი ჯდომა მანქანაში, ეგეთი წესიც იყო მაშინ. და მოვედით სახლამდე წყნარად. შვიდან მოიყვა ჩემი ეს აი ამ ხელაევა და აი ასეთი იყო ჩემი მშობიერობის ისტორია. რომელი ძალიან ტკბილად მახსოვს, აჟე ახლა რო ვიყავით კლინიკაში, კოტის რომ მიუყვებოდით, გაგუას კლინიკას რო ჩავარე, ისეთ სიყვარულით შევხედე, აი ძალიან არ მინდა, რომ ხო არის ხოლმე მერე შენობებს ანგრევენ გადადიან რაღაცა და აი ძალიან მეძვირფასებოდა და მინდა, რომ ეს კლინიკა მანდ იყოს და რომ გავივლის, ვაი ეს სითბოდა, სიყვარული მახსენდებოდა. ძალიან დიდი მადლობა მათ, მადლობა ბატონ პატას, მადლობა ბატონ დავით, ქალბატონ ნანუს, აბსოლუტურად ყველას გოგოებს, რომელთა სახელებიც არ მახსოვს, ღამე, შუა ღამისა და ისუ ვეუბნებოდი თქვენ ხართ, რა ვიცი, უდიდეს შექების ღირს, იმიტომ რომ ამდენ ბავშვს ისე უვლიან, ისეთ სიყვარულით უვლიან და ის ცუთხარი, რომ მეთქი, ანუ რომ არ იყოს ეს თქვენი, ანუ აი შენი მოწოდა, ეს უზომოდ მიყვარსო ბავშვები, რომ ვესაუბრე, მიდღა მოწოდება რო არ იყოს შენი, ვერც კი შეძლებ უბრალოდ, აი ამაში წლებია, 7 წელია ვმუშაობ და ვერც კი შეძლებ, რომ მანდი მუშაო ამდენი ხანი, რაც ამ ფული გჭირდებოდეს, პროსტა ვერ შეძლებ, იმდენად ისეთია სტრესულიც არის და საპასუხისგებლოს ბავშვებთან მუშაობა და მიჯმედეს კიდე ახლა რაც და იყოს, როცა ექთანიან სანიტარი ხან ანაზღაური პარასოს არა, ხო, იმ ხელა შომის შესაბამისი ჩვენს ქვეყანაში, კერძო კლინიკაშიც კი ალბათ. ხო, და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა მინდა აბსოლუტურად ყველას უთხრა და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ღმერთს კიდევ იმისთვის, რომ ჩემი გოგონა დაიბადა ჯანმრთელი
მეც კარგად ვარ, ყველანი კარგად ვართ და არავე ამაზე ძვირფასი, ამაზე საოცარი არაფერი არ არის მართლა. ასეთი იყო ჩემი მშობიარობის ისტორია. თუ გაინტერესებთ, დაწერეთ კომენტარში თორნიკე და ანდრიასაც მოგიყვებით როგორ იყო ჩემი მშობიარობის ისტორიები და ასევე ევას შემდგომ მშობიარობის შემდგომ დეპრესიაზეც თუ გინდათ ვისაუბროთ. მე ძალიან დიდი სერიოზული ფორმის დეპრესია არ მქონდა, ის კი არა, ფიქრობდიო საერთოდ არ მქონდა, მაგრამ ეხლა აქედან რომ ვუყურებ, რაღაც ფორმით მაინც მქონდა, ასე რომ თუ გაინტერესებთ მაგ თემაზეც ვისაუბროთ. გამახარებს თქვენი ლაიქები, თქვენი კომენტარები, მიყვარხართ, გოცნით და ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ. გუშინ 15-ში იყო ჩემი ევას დაბადების დღე და ძალიან ძალიან ბევრმა თქვენგან მომილოცა. იმდენი კომენტარი იყო, სათითაოდ ვერც კი უპასუხე ყველას და ყველას მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგიხადოთ ყველას ერთად და ცალ-ცალკე ძალიან მიყვარხართ. ძალიან მიხარებ ჩემი შვილი თქვენს თვალწინ ისდებათ და ძალიან მიყვარსო თქვენ ამდენ ადამიანსაც, ძალიან გიყვართ ჩემი ევა და ჩემი შვილები. ზოგადად ჩემი სამივე შვილი. ასე იყო ეს ვიდეო და თუ რაღაც გემიშთ მოვით. Пока.